მეხანძრეებმა კალიფორნიაში მასშტაბური ხანძრის კონტროლის ქვეშ აღება შეძლეს, ამის გაკეთება ქარის შესუსტების გამო მოხდა. ასევე ჩრდილოეთ კაროლინაში მძვინვარე ორი კერის ნახევრად შეკავება მოხერხდა. შეგახსენებთ, ერთი კვირის წინ გაჩენილმა რამდენიმე ცეცხლის კერამ 5700 ნაგებობა გაანადგურა და ნიუ-იორკის ფართობის ტოლი ტერიტორია მოიცვა. ცეცხლს დაახლოებით 11000 მეხანძრე ებრძვის. ხანძრებს 40 ადამიანი ემსხვერპლა, 225 დაკარგულად ითვლება.